ნუგზარ კიკნაძეს ბევრი უანგარო თანამდგომი აღმოუჩნდა, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი საქმეა. მაგრამ არა იმდენად შეძლებული, რომ მოგზაურს გარდა ამინდისა და სეზონისა სხვა სირთულეები არ შეხვდეს. ქართველმა რადიომოყვარულებმა, გივი შპეტიშვილმა და მამუკა კორძახიამ იახტა ლინაზე სამოყვარულო რადიოსადგური დაამონტაჟეს, რომლის საშუალებითაც მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მყოფ ნუგზარ კიკნაძესთან ექნებათ კავშირი. მამუკა კორძახია საქართველოს ეროვნულ რადიო კლუბ საქართველოს თავმჯდომარე ხარვეზის პოვნის იმედით ვერ სცილდება რადიოსადგურს და იაპონიიდან დაწყებული აზია-ევროპის გავლით და არგენტინით დამთავრებული ხანვის უკავშირდება და ხანვის. რამდენადაც იახტაზე მხოლოდ ერთი რადიოსადგურია, მეორე რადიომოყვარულს, საქართველოს რადიომოყვარულთა ეროვნული ასოციაციის პრეზიდენტს გივი შპეტიშვილს იზღა დარჩენია მზარეულობით შეიქციოს თავი და ბათუმამდე გამცილებლებისათვის სადილი მოამზადოს. ჭურჭლის დარეცვა კი რატომღაც კაპიტანს ხვდა წილად. ალბათ იმიტომ, რომ გემბანზე მხოლოდ სტუმრები არიან და თანაც ირგვლივ ბევრი წყალია. გამცილებლები კი კიჩოზე გადაკიდებულ კაპიტანს არც თუ ორაზროვნად უყურებენ. მით უმეტეს მაშინ, როდესაც ის წყალში ჩაშვებას აპირებს. ნუკრი შენი ჯირიმე არ დაგვეკარგა. ნუკრი ერთი ვინ შეხედე მათ როგორ არის? პირველ ჩეკი. ნუკრი ბოსი მოდაწოდა დაასე დაუწი. რა თქმა უნდა, ხუმრობა მხოლოდ მეზღვაურებს არ უყვართ. ზოგჯერ ტელევიზიის მუშაკებსაც ეხუმრებათ. ეს როგორ გადავხდი? ზურგით გადახდი. მივიდი ვარ თუ არ ჩამოვეკიდები, არ მინდა თუ. არ გინდა არ დაეწევი, ვერ დაეწევი. მიდი ისე ხოლო. მიდი. ეგ ინე რა ხელანავია ინერციით მიდის. ე ბიჭო, ჩადი ფირი მიდის. აი. აბა დაეწევი? როგორ ვერ დავეწევი? მოდი იქნებ მოაწეს, ა? დავეწიე გაუსწავლე. გასქვია. ხალისიანად დაწყებული დღე თანდათან იწურება. კოლხეთელებმა ბათუმისაკენ რამდენიმე მილზე გააცილეს ლინა და ზურგის ქარით ფოთისაკენ გაბრუნდნენ. იახტა liნა ბეიდევინში მიაპობს ტალღებს. მის გემბანზე ბათუმამდე გამცილებელთა შორის კაპიტან ნუგზარ კიკნაძის მეუღლე, ქალბატონი ლინაც არის. ასეთ სიღრმეებსა და ტალღებში ჯერ არც მას და არც მისი სახელის მატარებელ იახტას არ უვლია. სპონსორებისაგან სტამბოლში ყოველგვარი აღჭურვილობის მიღებით დაიმედებულ კაპიტანს ახლა სულ სხვა პრობლემები აქვს დასაძლევი. ერთადერთი მეჩქერება აი დროზე ჩავიდე ლას-პალმაში. 15 აგვისტოს მინდა გავიდე რა იქიდან. 15 აგვისტოს თუ გავირი, ყველაფერი ნორმალურად იქნება რა. მაშინ აჩქარება აღარ დამჭირდება, ყველაფერი დაგეგმილად იქნება. როგორც დავგეგმე, ისე წარიმართება. ხო და ნუ ნაკლები სირთულეები იქნება მე. გარკვეული ეტაპი უნდა გავიარო გარკვეულ დროს. ესე იგი, მაინც და მაინც თქვა 15 აგვისტოს უნდა გავიდე ლას-პალმასიდან. იმიტომ რომ დროზე ჩაუსწრო კეიპტაუნში იმ ამინდებს, რომელიც ჩემთვის ხელსაყრელია. აი მას არ ვიტყვი, რომ სულ კარგამიჩიული და სულ აი ასე იქნება ზღვა გასწორებული. მაგრამ ნაკლები იქნება შტორმები და ნაკლები იქნება სირთულეები და იმიტომ მე თუ ჩავჯექი ჩემ გრაფიკში ნაკლები სირთულეები იქნება და ნაკლებად იქნება შტორმები. ამ დროისათვის კი ნუგზარ კიკნაძეს იახტას არც ერთი სანავიგაციო მოწყობილობა არ გააჩნია და ასე ყოველგვარი აღჭურვილობის გარეშე მან უნდა გაიაროს დაახლოებით 600 მილი მარმარილოს ზღვამდე. ასე არა, ამ პირობებში მართლა ძნელია წასვლა, მაგრამ მე არ ვიცი, მივიდივარ და
ნამდვილად რომ ძნელია და ალბათ უფრო მეტიც. მაგრამ ნუგზარ კიკნაძეს თავისი მტკიცე მიზანი აქვს, რომლის არსიც შეიძლება ბევრისათვის უცხო იყოს. სახელს არ ვეძებ, არა, სახელს არ ვეძებ. რა ვიცი, ჩვენ რო ვიტყვით დილი ხორი მაქვს რა, დილი ხორი მაქვს და მინდა ეს გავაკეთო. მინდა რომ ერთმა ქართველმა, ვიღაცა ქართველმა აი შემოუარეს დედამიწას იახტით მარტო და მარტო. აი ეს სურვილი მაქვს. და რა ხან გზნობ რომ ეს შემიძლია? რატომ არ უნდა ვიყო თქვათ მე? კი შეიძლება ხო სახელიც მოვა შეიძლება, მაგრამ ეს რა ჩემი ბრალია მოვა და მოვა. ჩემი ბრალი ხომ არა? რა თქმა უნდა, საქმეზე შეყვარებულ ადამიანს დიდი წვალება ხშირად წარმატებითაც უგვირგვინდება. მაგრამ წვალებასთან ერთად ალბათ ცოტა გამართლებაცაა საჭირო. გამცილებლებით სავსე იახტისათვის შუა ზღვაში გავლილი 30 მილი არც თუ ურიგო გამოცდად შეიძლება ჩაითვალოს. 30 მილი. თითქოს არაფერი დაკლებია 33,000 მილს. წინ კიდევ ზღვების, ოკეანეების, ქარიშხლებისა თუ ხელოვნური დაბრკოლებების უამრავი გამოცდა ელის კაპიტან კიკნაძეს და თვითნაკეთ იახტა ლინას.